ევროპის წამყვანი პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივანს შეხვდნენ. შეხვედრა პარტიის ოფისში კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. ახალგაზრდა პოლიტიკოსებს შეკითხვები ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან და საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ჰქონდათ. მოხარულები ვართ, რომ მოგვიწვიეს საქართველოში ჩვენ ბევრი საინტერესო შეხვედრა გავმართეთ. ჩვენ ძირითადად გვაინტერესებდა არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები და მართველი გუნდის დამოკიდებულება საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რაზეც ამომწურავი პასუხი მივიღეთ გენერალური მდივნისგან. შეხვედრაზე საუბარი არა მარტო ჩემი მიმართო, არამედ იყო კითხვები მიმდინარე კამპანიაზე, საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და მე მაქსიმალურად გულახდილად მომხვევი მართო რა ხდება ჩვენ ქვეყანაში.